კონიო, რა თუნდა ბიზნეს ამ სქემაში ჩართვა, რა სარგებელი მას აქედან? მოგახსენებთ, აღნიშნული საპენსიო სქემა ბიზნესის მხრიდან ერთის მხრის არის სოციალური პასუხისმგებლობა დასაქმებულის მიმართ, მეორე აკუმულირებული თანხები ხელშეუწყობს კაპიტალის ბაზრის განვითარებას, ეს თანხები ისევე მიემართება კერძო სექტორში და საქართველოს ეკონომიკაში. და აი თუ მოხდება ისე, მე ერთხელ აქ დავსვი ეს შეკითხვა უკვე, თუ მოხდება ისე, რომ ამ საგადასახადო წნეხს, რაც ბიზნეს დააწვება, შემდეგ ბიზნესი, ასე ვთქვათ, ისევ დასაქმებულის ხარჯზე აინაზღაურებს, ანუ გამოუკვითავს უბრალოდ, ხელფასებს შეუმცირებს, ამ რისკს ვერ ხედავთ? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, უპირველესად აღნიშნავ, რომ ეს არის არ არის გადასახადი. გადასახადის მთავარი არსის, რომ ის მიემართება ბიუჯეტში და საყოველთაო სარგებელს ხმარდება. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია არის პირველი და წამყვანი ამ საკითხებში და განსაზღვრავს, რომ თუ არ მიერთმართება ის ბიუჯეტში, ის არ არის გადასახადი. ეს არის მონაწილის საკუთრება და გარკვეული ასაკის მერე, რა თქმა უნდა, მონაწილე ამით სარგებელს. რაც შეეხება ბიზნეს კანონი უზრუნველყოფს, რომ დამსაქმებელს არ შეუძლია ზეგავლენა მოახდინოს დასაქმებულზე და ის დასაქმებული თავისუფალია ნებაყოფლობით თუ სავალდებულო პრინციპით ჩაერთოს აღნიშნულ სისტემაში. კარგით, ბატონ გიორგი პაპავას ქონდა, მე მგონი, რაღაც შეკითხვა, თქვენ ახსენეთ, თუ გაქვთ ამის სურვილი, შეგიძლიათ კითხოთ. მარტივი კითხვა იყო, სამინისტროს წარმომადგენელს. რეასად არის დაახლოებით ესეთი კითხვა იყო. ბატონ გიორგი, გესმით? თავრობის დაპირება იყო, რომ ყველა რეფორმაზე რეა გაკეთდებოდა და თუ არის გაკეთებული და რატო არ არის საჯარო ეს რეა? არსებობს რა გარკვეული გათვლები, სრული რეა არ არის გაკეთებული, არსებობს ბევრი მაკროეკონომიკური გათვლები, რომელმაც აჩვენა, რომ არსებული სისტემით ჩანაცვლების კოეფიციენტი და ასევე ეს სისტემა იქნებოდა არამდგრადი, რომ გამგრძელებულიყო ის საბაზისო პენსიით და რაც გაგვაჩნია, რომელიც უფრო სოციალურ ხასიათს ატარებს. კარგი, დიდი მადლობა. ეს ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი იყო გიორგი ჭიჭინაძე. ახლა